გამარჯობათ. მე ვარ ინგა დემეტრაძე, სტომატოლოგი ქალაქი ბერლინიდან. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა მოვუხადო ქალბატონ ქეთი გოგილაშვილს იმისთვის, რომ მომცა საშუალება გავუზიარო ჩემი გამოცდილება ჩემ ქართულ კოლეგებს. დღევანდელი ჩემი მოხსენების თემა იქნება რთული პაციენტების იმპლანტაცია და ადრეული დატვირთვა. მე დღეს ვისაუბრებ პაციენტებზე, რომლებსაც ესაჭიროება ზოგადი ანესთეზია. ესენი არიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, პაციენტები გამოხატული ღებინების რეფლექსით, პაციენტები, რომლებსაც აქვთ დენტალფობია, ანუ ეშინიათ სტომატოლოგების, პაციენტებს, რომლებსაც აქვთ ფსიქიური დაავადებები, სხვადასხვა, ასევე დემენცია ან მულტიმორბიდული პაციენტები. ეს ნიშნავს პაციენტები, რომლებსაც აქვთ რამოდენიმე თანხლები დაავადება და ასევე ჯამრთელი პაციენტები, რომლებსაც ესაჭიროება ზოგადი ანესთეზია. ჩვენ გავიხილავთ ორ კლინიკურ შემთხვევას. პირველი შემთხვევა არის პაციენტი გამოხატული ღებინების რეფლექსით. ჩვენ მას აღუდგინეთ მთელი პირის ღრუ, მთელი ზედა და ქვედა კბილის რკალი და გავაკეთეთ რეაბილიტაცია ადრეული და ორმომენტიანი დატვირთვით. და მეორე კლინიკური შემთხვევა იქნება ფსიქიური პრობლემების მქონე პაციენტი. ეს არის ზედა ეშვების მიდამოს იმპლანტაცია, იმპლანტაციის დღეს ანაბეჭდის აღება. პაციენტი, როდესაც მოვიდა, მისი პირველი სურათი არის ახლა, რასაც თქვენ ხედავთ ეკრანზე. მისი ორთოპანტომოგრამა გაჩვენებთ, რომ ბევრი კბილი მას საერთოდ აღარ აქვს, აქვს კბილები, რომლებზეც იყო ჩატარებული ენდოდონტიური პაროდონტოლოგიური მკურნალობა, ფესვის მწვერვალის რეზექცია ზედაპირის ინციზივების არეში, შტიფტი, გვირგვინი, დიდი ბჯენები. მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენ მკურნალობის დაგეგმვის დროს იყო ის ფაქტი, რომ პაციენტს არ შეეძლო მოსახსნელი პროტეზების ტარება. ამიტომ ის უნდა ყოფილიყო, რაც შეიძლება სწრაფად რეაბილიტირებული. ზედაპირზე ჩვენ დავგეგმეთ 6 იმპლანტატი, ხოლო ქვედაპირზე დავგეგმეთ 4 იმპლანტატი. ამ ორტოპანტომოგრამაზე თქვენ ხედავთ რამოდენიმე კბილს ქვედაპირზე, რომელიც იყო შენარჩუნებული, მაგრამ კბილი 4-4-ის გვირგვინი ირყეოდა, სადაც არის დიდი შტიფტი, ასევე ირყეოდა კბილი 3-2. ერთ-ერთი კბილი, რომელიც არ იყო პაროდონტიტის შედეგად ძალიან დაზიანებული, იყო 3-3, მაგრამ იმდენად, რამდენადაც ჩვენ გვჭირდებოდა მთლიანი ფიქსირებული კონსტრუქცია ქვედა და ზედა ყბაზე, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ამ კბილის ექსტრაქცია და 4 იმპლანტატის ჩასმა და ფიქსირებული ხიდის გაკეთება. პირველი ზოგადი ანესთეზიის დროს ჩვენ ჩავსვით 6 იმპლანტატი ზედა ყბაზე, პოზიციაზე 1-5-1-1-1, 2-1-2-3-2-5. 3 თვის შემდეგ ჩვენ დავგეგმეთ მეორე ზოგადი ანესთეზია. პაციენტი ინტუბირებული იყო ცხვირიდან, იმისთვის რომ შესაძლებელი ყოფილიყო პირის ღრუში თავისუფლად მუშაობა. ზედა 6 იმპლანტატი იყო ოსეო ინტეგრირებული, ამის დადგენა მარტივად იყო შესაძლებელი მაფორმირებელზე მეტალის ინსტრუმენტის დაკაკუნებით. ოსეო ინტეგრირებულ იმპლანტატებზე კაკონს აქვს კაფიო, წკარუნა, მაღალი ხმა, ხოლო არა ოსეო ინტეგრირებული იმპლანტატები ყრუ ხმას გამოსცემენ კაკუნისას. მეორე ზოგადი ანესთეზიის დროს აღებული იქნა ანაბეჭდი ზედა ყბაზე ტრანსფერების საშუალებით. ჩვენ გამოვიყენეთ პოლიეთერი იმპრეგუმი, რადგანაც ის მყარად აფიქსირებს იმპლანტატის ტრანსფერებს, მხოლოდ ესეა შესაძლებელი ზუსტი მდგომარეობის გადაცემა ტექნიკისთვის. თუ კი იმპლანტატის ტრანსფერები არ იქნება მყარად აფიქსირებული ანაბეჭდში, მაშინ შემდგომში იმის მიხედვით, თუ რა მასალას აირჩევთ, იქნება ეს მეტალის კონსტრუქცია თუ ცირკონიუმ ოქსიდის კონსტრუქცია, ეს კონსტრუქცია ვერ იქნება ყველანაირი დაძაბულობის გარეშე მორგებული და დაფიქსირებული იმპლანტატებზე, რასაც იმპლანტატის დაზიანება შეიძლება მოხდეს მომავალში. აქ სიზუსტე ძალიან აუცილებელია. მნიშვნელოვანია, რომ ანაბეჭდის აღების დროს თქვენ თითით იგრძნოთ საანაბეჭდო კოვზიდან უკან გამოშვერილი ტრანსფერები. 5-6 წუთის შემდეგ ჩვენ მოვუშვით ჭანჭიკები ტრანსფერები და ამოვიღეთ ანაბეჭდი, რომელიც გავაგზავნეთ ტექნიკთან. ეს არის ინტრაოპერატიული სურათი, რომელსაც ჩანს 4 ახლად ჩასმული იმპლანტატი. ამის შემდეგ ჩვენ დავადეთ ნაკერები ქვედა ყბაზე და დავაფიქსირეთ რბილი მოძრავი მუკოზა ლორწოვანი და შემდეგ სურათში ჩანს 4 ტრანსფერი, რომელიც დამაგრებულია
ახლაც ჩასმულ იმპლანტატებზე. მნიშვნელოვანია, რომ ამ ოთხივე იმპლანტატს ჰქონდეს თავდაპირველი სტაბილურობა, რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერ მივიღებთ ოსეო ინტეგრაციას. იმავე დღეს ნარკოზის დროს იყო მაფორმირებელების ფიქსაცია ორივე ყბაზე და რასაკვირველია, რენტგენოლოგიური კონტროლი. მეორე დღეს პაციენტი მოვიდა, ჩანს შეშუპება. ჩვენ მოვხსენით მაფორმირებლები და ჩავსვით მასტაბილიზირებელი კაპა ქვედა ყბაზე, იმისთვის რომ ამ პაციენტს კბილის საჭმლის გადამუშავების პროცესში არ მომხდარიყო ცალკეულ იმპლანტატებზე დატვირთვა. ჩანს მასტაბილიზირებელი კაპის ფიქსაცია პირის ღრუში. მესამე დღეს პოსტოპერატიულად ჩანს ოკლუზიის სარეგისტრაციო შაბლონები. ეს იყო ჩვენი სამუშაოს ყველაზე საინტერესო ნაწილი, რადგანაც პრაქტიკულად მე და ჩემმა კბილის ტექნიკმა ლაბორატორიამ მოვიფიქრეთ ესეთი ნოუ-ჰაუ იმ მომენტისთვის, რომელსაც არავინ არ აკეთებდა. ეს იყო სარეგისტრაციო შაბლონები. ჩვეულებრივი შაბლონები შედგება ორი ერთმანეთისგან განუყოფელი ნაწილისგან, ერთი მყარი პლასმასის და მეორე ცვილისგან შემდგარი ნაწილებისგან. ესეთი შაბლონი ფიქსირდება ორი ჭანჭიკის საშუალებით ორ იმპლანტატზე. შემდეგ ყოველი ცვილის კორექციისას შაბლონი უნდა ამოიხრახნოს და თქვენ უნდა გამოიღოთ ის პირის ღრუდან. შემდეგ თქვენ ისევ უნდა დაამუშავოთ ცვილის დანით ცეცხლზე გამთბარი ცვილი და ისევ ჩახრახნოთ პირის ღრუში ორ იმპლანტატზე. ჩემი და ჩემი ტექნიკის ნოუ-ჰაუ მდგომარეობდა იმაში, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ გაგვეყო შაბლონი ორ ნაწილად და ისინი ერთმანეთში სარეტენციო ღარებით დაგვეკავშირებინა. ანუ ცვილის ნაწილი შესრიალდებოდა პლასმასის ნაწილში ღარების საშუალებით და ამდენად ჩვენ ცვილის დამუშავება შეგვეძლო პირის ღრუს გარეთ, რაც პაციენტისთვის დიდ კომფორტს ნიშნავს. ესე იგი, მე ერთხელ ჩავხრახნე მყარი პლასმასის ნაწილი და მეტჯერ აღარ მომიწია მისი ამოხრახნა, არამედ ვმუშაობდი ცვილის დანით პირის ღრუს გარეთ. უკვე ბოლოს, როდესაც ჩვენ გვაქვს მიღებული ოპტიმალური შეთანასოვნება და ტუჩების სისავსე, ანუ ვერტიკალური და ჰორიზონტალური დიმენზია, ჩვენ ორი მოძრავი ცვილის ნაწილს ვაფიქსირებთ ერთმანეთთან ცხელი მავთულების მეშვეობით და ასევე სილიკონის საშუალებით. ესეთ მდგომარეობაში ჩვენ ამას ყველაფერს ვაგზავნით კბილის ტექნიკთან. მეოთხე დღეს ხდება პლასმასზე და ცვილზე დაფიქსირებული კბილების მოსინჯვა პირის ღრუში. ორი კბილი აქ არ დაეტია, რადგანაც ამ ადგილას იყო ორი ხვრელი, სადაც უნდა ჭანჭიკით დაგვეფიქსირებინა ეს კონსტრუქცია. ამ დროს ჩვენ ვსინჯავთ კბილების ფორმას, შეთანასოვნებას. ამ სურათზე ჩანს პლასმასის კბილები, რომლებიც არის ჯერჯერობით ცვილში. ეს არის მოზომების პროცედურა, ანუ პროტეზის მორგების ეტაპი. ჩვენ მოვიფიქრეთ, რომ პროტეზში საჭრელი კბილების განლაგება ყოფილიყო მჭიდრო და ეს მას მისცემდა მეტ ბუნებრივობას და რასაკვირველია, პაციენტს სურდა, რომ მისი კბილები გამოიყურებოდეს რაც შეიძლება ბუნებრივად. აქ ხედავთ მოზომებას. ამ მომენტში პაციენტი გამოთქვამს ისეთ სიტყვებს, როგორც არის მისისიპი, მისური, უნივერსიტეტი. ეს თანხმოვანს ვაკვირდებით და გვინდა, რომ მას არ ქონდეს პრობლემები ფონეტიკაში. გარდა ამისა, ჩვენ ვუყურებთ ოპტიმალურ შეთანასოვნებას, ვაკვირდებით. ისევ ვაკვირდებით ცენტრს, რომელიც უნდა იყოს ცხვირის წვეტის და ნიკაპის შუაში, გამავალ ხაზზე, ზუსტად ცენტრში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ოპტიმალური ესთეტიკისთვის. მერვე დღეს ჩვენ ვახდენთ ზედა და ქვედა ყბის პროტეზების ფიქსაციას. ეს არის უკვე გამზადებული პროტეზები. თქვენ თუ კარგად დააკვირდებით, დაინახავთ, რომ ჩვენ აღარ გვაქვს აქ ჯვარედინი თანკბილვა არც წინა და არც გვერდით აპრემოლარების და მოლარების რეგიონში. ამის გარდა თქვენ ხედავთ, თუ კარგად დააკვირდებით, რომ კბილ ორ ერთზე და ასევე აპროქსიმალურ ადგილას
1-2 და 1-1 კბილებს შორის გვაქვს ორი ესეთი მკრთალი თეთრი ლაქა, რომელიც ძალიან ზუსტი დაკვირვების შედეგად შეიძლება დაინახოთ. პაციენტს ეს არ შეუმჩნევა და ეს მას ეს მომენტი მას არ აწუხებდა, ეს კბილები ჩვენ დავფარეთ თეთრი კომპოზიტით. ზოგ შემთხვევაში არის, რომ ეს კბილი ვარდისფერი ღრძილის არეში გამოდის და მაშინ ჩვენ ამ ხვრელს ვავსებთ ვარდისფერი კომპოზიტით, იმისთვის, რომ არ გამოჩნდეს ვესტიბულარულ ზედაპირზე გამოსული ხვრელი. სამი თვის შემდეგ ჩვენ გავაკეთეთ ჭანჭიკების 45 ნიუტონ სანტიმეტრით მოჭერა და რენტგენოლოგიური კონტროლი და საბოლოო შევსება კომპოზიტით. აქ არის რენტგენი, სადაც ჩანს, რომ ძვლის რეზორფცია არის მინიმალური, ფაქტიურად არ არის და პაციენტი საკმაოდ ყმაყოფილი წავიდა სახლში. ჩვენ განვიხილავთ მეორე კლინიკურ შემთხვევას. ეს არის მამაკაცი 42 წლის ასაკის ფსიქიური პრობლემებით, სოტოს სინდრომით. სოტოს სინდრომი ხასიათდება განიერი ცხვირის ფუძით, განიერი შუბლით, სწრაფი განვითარებით, რომელიც იწყება მუცლადყოფნის პერიოდში, დიდი მანძილით თვალთა შორის და შენელებული ფსიქომენტალური განვითარებით. ესეთი პაციენტის მკურნალობა გაღვიძებულ ჩვეულებრივ მდგომარეობაში შესაძლებელია, მაგრამ სიფრთხილეს საჭიროებს, რადგანაც შეიძლება პაციენტმა არ ითანამშრომლოს თქვენთან და დაგიზიანოთ ხელი. მკურნალობის ეტაპები შედგება ორი ნაწილისაგან. პირველი არის ზოგადი ანესთეზიის ქვეშ იმპლანტაცია ეშვების არეში, 1-3 და 2-3 კბილების იმპლანტაცია და იმ დღესვე ანაბეჭდის აღება. ხოლო სამ თვეში შევძელით გვირგვინების ჭანჭიკოვანი ფიქსაცია. ამით ჩვენ შევძელით და შემოვიფარგლეთ ერთი ნარკოზით. ჩვენ გვქონდა იმედი, რომ გვირგვინების მორგების პროცესში პაციენტი ჩვენთან ითანამშრომლებდა და არ დასჭირდებოდა განმეორებითი ნარკოზი იმპლანტატები ის ჩახრახნისთვის. ამ მეთოდმა ამ შემთხვევაში გაამართლა. დასასრულს შემოგთავაზებ ვიდეოს, რომელიც ჩვენ გადავიღეთ ინტრაოპერატიულად იმპლანტაციის პროცესში და ასევე სამი თვის შემდეგ ოსეო ინტეგრირებულ იმპლანტატებზე გვირგვინების ჭანჭიკებით დამაგრების მომენტში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.